გახადე თელი სანაღვე, პატრონი არა ეყაო. ან ტრაქტორი მაინც გამოყონ, ან შემოღობონ. რო არ საქონელია, კი იხოცება ზოგ. ხალხი კიდე ვენახში მიდის. ყარს ვერ ჩაილი, ვერ ამაილი. გვაწუხებს შვილო, მთელ სოფელ გვაწუხებს. მთელი რაიონის ნაგავი არის მანდ ყრია და არავინ არ არის. ყურ არავინ არ უგდებს. რა ვიცი. სულ ყოფილა შემთხვევა, რომ მოწამლა. კი, განა ერთი და ორი, ბევრი ჩაყლაპავს ცელოფანს, ათასუბგედურობას, რო იცი, ნაგების ამბავი პირდაპირ ჩვენი საქონელი მანდ ჩადის. განცხადება დაწერილი გვაქვს საკრებულოსთვის. შეიძლება რომ იკითხოთ, თუ ტკივილს მიძახით, იქ არის. და არანაირი გამოხმაურება. არავინ ჯერჯერობით არავის არაფერი არ გვიტყუია. ნაგავს აყრილი უნდა მოშორდეს, იმიტომ რომ გვაღონებს, ცელოფანით არის სამსეებს, სულ ყველაფერი მანდ იქ აყრია. საქონელი როგორც გადის ცელოფანს ეჭამს და იწამლებიან.